სანამ ეს ჭირია საქართველოში, საქართველოს სიხარული არ იქნება შემოკარგებოდა. Ну დავაბრალებთ რა ვიღაცებს, ხან რუსებს, ხან თურქებს, ხან ეს ჭირი გაბატონებული არ არის პოლიტიკურ სივრცეებში. აი ჩვენთან ეს ჭირი გაბატონებულია და ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. იმის მაგვირად რომ ქრისტე შეაყვაროს ადამიანს და ღვთელი და ქრისტიანობა ვირდაყურებიან ქუდიო. არა, ჩვენ უნდა გავასწოროთ ჩვენი გული და გონება ღმერთის მიმართ, იმიტომ რომ ამას გვასწავლის ბიბლია. ამ ქართველი ვიერი ამ საკითხში ყველაზე ბლუარი. ყველაზე უციგნური და გაუნათლებელი ბიბლიურ საკითხებში ქართველია. პარადოქსია, ციგნი აქ სახში და არ კითხულოს. არც იკოლებს. არ ეძებს პარალელ ადგილებს. არ იცის ეს რა ვიზია დაწერილი. ებრაელზეა მართლა? ა ვერ ერკვევ ამ საკითხებში. დახურა და დადო ისე თილის მასავით აქ ბიბლია. ნაკურთხით განსაკუთრებით საპატრიარქოს ნაკურთხი. პარადოქსი თქვი, საპატრიარქოს ნაკურთხი რო არის შიოლაშვილის მიერ ეგა, ეს იმას ნიშნავს რომ არ წაიკითხავ. ეს არის ხატი. ბიბლია წიგნი იქცა ხატად. დადე სახში და იდოს, არ გადაშალო. ხო, ხელი მოუსვი. თუ დას გადაშილი იქ წერია. გამოიცა კათოლიკოს პატრიარქის ლოცვით და კურთხევით. ეს იმას ნიშნავს, რომ ვერაფერს ვერ გაიგებ. რო სატანა არ არის? და სატანის დამქაში არ არის შიოლაშვილი? და მაგის კურთხევა ხო რას ნიშნავს? ისე ვერ მოკა სატანასთან. როგორ ავეშვათ აქიდან, აი ამაზე უნდა ვიჩალიჩოთ და ამიტომ უნდა გავნაპირდეთ მეთქი. და ამ კუთხით მოვისმინე მე სადა გამეცინებოდა, თან მეღიმებოდა, თან მევრალებოდა 83% რუსებს დაპყრობილი აქვს მსოფლიო. რუსები შემოყარეს ახლა და ბიძინას შემოუშვია რუსები იმისათვის რომ მომავალ არჩევნებში ხმა ბიძინას არ ჭირდება რუსების არჩევა. ბიძინას თავისი მრევლი მაინც აყავს ვანდა. მაინც აირჩევენ მაგას. მერე მილიარდელები ყოფილა საქართველოში. მილიარდელი საქართველოში არ არის. ერთადერთი ეს არის ბიძინა. და მეორე ადგილზე გადის რამოდენიმე, ისეც 900 მილიონი, 500 მილიონით. ეს არის რო იცოდეთ. მაგას ერთი ეწევა 800 მილიონით და მილიარდელი არ არის ბიძინას გარდა არავინ. ეს იძახის მილიარდელები არის საქართველოში. აი გაზვიათება, რა საჭირო გაზვიათება? ქემაიც თქვი რომ ვაზვიათ. აი რა გვინდა ეს საერთოდ ქართველის ნებისმიერი საუბარი არის გაზვიათება. ამბავს ყვებიან აზვიათებენ. შეგიმჩნევათ ყოველდღიურ ცხოვრებაში ქართველი როგორ აზვიათებს ყველაფერს? თუ 1-5 მიიღო სკოლაში, 5-ოსნად გამოცხადდება. თუ ერთი ქალაქი ნახა საზღვარგარეთ, იტყვის მსოფლიო მოვიარე. და თუ ჩავიდა კახეთში, იტყვის საქართველო ფეხით მოვიარე. არის ეს შემჩნეულია, შესწავლილი მაქვს კაცო ესა ნამდვილად ესე და დაიწყე ჩემი თავიდან. ხთავი აქიდან უნდა ამოიღო, ჯერ და მერე სხვას. სხვას როგორ ამოუღო ბეწვი? ჩემშიდაც იყო ეს გონია, ციდან ვიყავი ჩამფრენლი? ჩემშიდაც იყო გაზვიადება. ეხლა მაქსიმალურად მე კი არ ვაზიადებ, ესე იგი ფართო მთელ პანორამას მოკლე კონსპექტით გადმოცემ. გაზვიადებით მე იშვი, აი არაფერს არ ვაზვიადებ. თუ მეტაფორულად არ ვილაპარაკე. ფაქტს არ ვაზვიადებ. აი აქამდე თუ არ მევედით ჩვენ, რა აზრეკ ახლა ასეთ პიროვნებას, რომელიც ეს ქალბატონია, ამას კითხვას არ დაუსვენ მე. ეს არ არის სწორი ინფორმაციას არ მომაწოდეს. თან ინფორმაციაც არის. ეს იყო ამის ინფორმაცია მიწოდებული და აზრეკ. ეს იყო მისი ანალიზი. ეს უკვე გიპნოზია გაკეთებული. ეს არ გამოდგება წყაროთ, თქვა დაურეკო ამას საქართველოში ახდება უთხრა. ამას აზრეკ აქ. მითუმეტეს რა თქმა უნდა, როცა ინტერნეტი უკვე ყველას აქვს. და ყველა ფაქტები იდება მან და ფაქტების დამახინჯებაც უნდა ვისწავლოთ, სად მახინჯდება და როგორი მედია ომი მიდის. აბა მეტი საშუალება არ არის, აგერ ტროლები, ბოტების, აი ეს სპეციალური განყოფილებები აქვს ტროლების, ბოტების, უამას შევარდე იქა და თუ ვინმე კარგი სწორი ანალიზი დაწერა, არაყვეს ამას ხალხი და 10 კაცი შევა ტროლებითა და ბოტებით და უმრავლესობის აზრს დიდი მნიშვნელობა აქვს და ასე დაიფარება ნასაღი აზრი. აი ეს თუ არ გავფილტრეთ, შეომეგობრებო, რითი გამსხვავდებით ჩვენ ქრისტიანები იმით, რომ ციტატა იცით? ქრისტიანი არის სოფხედელობა, ქრისტიანი ხარ უკვე ახალი ადამიანი. და ის ქალბატონი როზის და ელოდება მეცნერება, როდის მიახსებს ჰომო საპიენსის ახალზე ვარიანტს, ეს არის დარვინიზმი. აგერ არის ქრისტე ბატონო, ამაშეც ვალ ადამიანი. ამასეც ქალბატონი არ მიიღებს, ეს ფემინისტი არის, პაპიროზეს წყდება.
ხო, მე ფემინისტური გაგებით ეს ქმარსაც უღალატებს და იტყვის რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია. აქ ხდები ესეთი რამე. ქალები ღალატობენ უკვე და ეძახიან როგორ აბა მარა ეს სამსახურში შესულე მე ვაი ეს ღალატი არ არისო? აი აქ აქ ოჯახების დაנגრება დასავლეთში ამერიკაში და იმაში რო იცოდეთ რა რა ხდება. და რომელმა ამერიკელმა კაცო იმ ამერიკელმა პენსია რატო არ გაუზარდა ჩვენ ნაცნობებს? მაინტერესებს რა რა რომელმა ამერიკელმა მოგიმატათ პენსია კაცო არ გადამრიოთ ერთი რა. მაგრამ ახლა არ განმაზოგადებ ამას და ესეთი ადამიანები ძალიან ცოტანი არიან, მოდი ვთქვათ. ხო, მაგრამ არიან. და ეს ახლა შორეულ ქვეყანაში ავრცელებს თავის პროპაგანდას და აჯერებს, რომ აი შემოვარდნენ რაღაცა მთელი ამბავი. არა, არ დაიჯერო რა. რუსები არ შემოსულან იმისათვის, რომ ქართველები დახოცონ, მოკლან. თვითონ არიან გავ დღეს სოფლიოში ჯოგი ყველა გაუბედურებულია. პრობლემა ისაა, რომ სოფლიოს მართავს ეს ქურდები. ქურდი საქართველოს მთავრობა, ქურდი რუსი მთავრობა, ქურდი იდეოლოგიური გაგებით ვიცახი, აი ქურდები, ზაკონეკები, ამერიკელი, ესენი ერთად არიან. და ყველა დაჩაგრული არის ამ ქურდების დაქვემდებარებაში, ვინც არიან ქართველები, რუსები, ამერიკელები, კანადელები. აი ეს ხალხია პროლეტარები. და ამ დებილები ნუ ვართ რა. ეგელი კარე ზელენსკი ქურდია და მაგი მაგრათ არის. პუტინი ქურდია, პოლიტიკური ქურდია, მაგრათ არის. ზელენსკიმ ის გააკეთა, რაც სააკაშვილმა გააკეთა რუსებისთვის. წამოეგო იმას ვითომ ის არ ავიცი რა ფული აიღო როგორ. შემოიყვანა ესე და მიცეს ტერიტორია. ანუ დამპალმა. ზელენსკიმ იგივე გააკეთა. წაიღო ხერსონი, ლუგანსკი, დონეცკი, აი ესენი ხო წაიღო. ზოპოროჟიე, ეს ოთხივე პლუს ყირიმი მისცა. შე დამთავრდა. ორ შაბათს ამას რატიფიცირება მიეცემა რატიფიცირებული სახით დუმის მეშვეობით და გუშინ კი იზენიმეს წითელ მოედანზე ნეო სტალინი გამოვიდა პუტინი ესეც რეგვენი და ურას ძახელით აძახებინა რომ ჩვენ გამირებს ურა საცოდაობა რა საცოდაობა და როცა ვაანალიზებთ გამოდის ეს აი ხო რო თქვი რომ მიიერთა რა მიხარია არც მიხარია არც არანერგანც არა მაგ რა მიერთა თორე რა იქ ხალხი ცხოვრობს ხალხს თუ იცხოვრებს იქა მიერთეული იმიტომ მე მცხოვრობ ისეთ ქვეყანაში რომ არ არის არც საქართველოს ტერიტორიის არც რუსების ანუ მაცხოვრებენ ამ ქვეყანაში მოქალაქე ვარ ხო ყველა საცხოვრებენ ამიტომ რაც მიერთა იმან თუ დაერი ეხლა ყველას და დახოცა საშინელება იქნებოდა თუ იქ ის 6 მილიონი მოსახლე უკეთესად იცხოვრებს რა პრობლემაა ეს არ ამიერთა მითუმეტეს გლობალიზაცია დაწყებულია და ეს თავის სვლას გააგრძელებს და ყველა ერთად იქნება. რუსიც, ქართველიც, ყველა. თუ იარსება ქართველმა ერმა. ყველა ერთად იქნება, ერთ პოლიტიკურ სივრცეში, ერთ რელიგიურ სივრცეში. ეს რამდენჯერ ვილაპარაკეთ, მამაო, შეუსავით ვიძახი. არჯერ არავის რა. და ამ ეტაპზე არის პატარა შეხლა შემოხლა, რატო იკლავენ თავს მე ვერ გავიგე, მაინც მოხდება დიდი გაერთიანება. რა, აი, რამ გამოაშტე რა ევროპა. რამ გამოთაყვანა ამერიკა? სულ თლიანად მიდის უკვე პროვიდენციულად ყველაფერი. აღარაფერი აღარ მიდის ისე, აი როგორც ღმერთის მითითებით მიდის ისუნავინი. ხო, ანაწილებს მიწევს. სულ ღმერთის მითითებით არის. მოსე, ისუნავინი, სულ. აი იგივე, ესეთი რამე აღარ არის. სოფლიოში არ არის სახელმწიფო, რომელიც ღმერთის მითითებით აკეთებდეს რაღაცას. ღმერთის მითითებით არ დაუპყრია ახლა ტერიტორია უკრაინის ყოფილი საბჭოთა ტერიტორია და ყოფილი 4 ეს ღმერთის მითითებით არ გაუკეთები, აი უშუალო მითითებით. პროვიდენციულად გააკეთა. განსხვავება დიდია. პროვიდენციულად რო აკეთებს ღმერთი ყველაზე გამწყრალია. შესაბამისად ღმერთის გეგმას ვერანხერს ვერ შეუშლის. გეგმა კი ღმერთისა ჩვენ რამდენჯერ ვილაპარაკეთ ბიბლიაში ეს პროექტი. რა არის ღმერთის გეგმა შევიმეცნოთ. ბიბლიის საკითხი ციტატები კი არ არის. პროექტი განვიხილოთ. რა პროექტი ეს? აი პროექტი ნიშნავს გადმოგდება, აი პროექცირება, ერთი აი ღმერთის გონებიდან გამოსული ხილული სამყარო. მისი სიტყვით. ხო და ეს პროექტი უნდა წაგვაკითხოს არქიტექტორმა, ვინც ეს პროექტი შემოგთავაზა, ვინც შექმნა სამყარო. ის გამაგებინებსა სად რა არის. ჩვენ მოვიშორეთ ეგა, კაცობრიობა იგულისხმება და ჩუჩქნა დავიწყეთ ღმერთის შექმნა სამყაროში. ის ნებას მოგცემს რომ მისი შექმნილი სამყარო ავაქოთოთ. მონებას მოგცემს რომ მისი შექმნილი ადამიანი მოკლათ. არა. ამიტომ ადამიანები თვითონ ხოცავენ ერთმანეთს არ შეკითხებიან ღმერთს. და
ისუნამიში კიდე როცა ტერიტორიას იპყრობენ. ნახეთ გაბაუნელების ისტორიას რა საინტერესოა, ხო? ხო, როცა ვისწავლებთ ეს თუ არ დავიტოვეთ თავში და არ გავიხსენეთ ანალიზის დროს, რა აზრეთ მასე წაკითხოს? ხო. აი გაბაუნელები როგორ იქცევიან? როცა ისუნავენს პირობა მიცა და პირობა ვერ გატეხა და დაიქვემდება ეს წყალი და ხის მიჭრელება ხის ისენი უნდა ეზიდათ და ეს იყო სამარცხვინოს საქმე, ქალების საქმე იყო ესა. და ორმაგათი, მაგრამ სიცოცხლე შეინარჩუნეს, ის ქალაქი არ აიღეს. ეს ხო დატანებულია ეგა და რა კაი ჭკუის სასწავლებელია, გაიცით? საერთოდ როცა სწავლობთ ბიბლიურ ამ სიუჟეტებს, რეალურ ცხოვრებას, რომელიც ჩვენამდე დიდი ხნით ადრე იყო, მესამე 1000 წლეულში, რისთვის არის ეს ჩაწერილი? და რატო უნდა ვიკითხო მე ეს? აი ზღმართი დღეს ჩვენთანაც არის. ის ზღმართი არის სწორედ. აბა სხვა ღმერთი არისო. მაგრამ ის ხალხი ის ჩვენ არ გვეხება. აი ღმერთთან როგორი ურთიერთობა ქონდათ ამ ხალხს, მე თუ მაქვს ესეთი ურთიერთობა. განსაკუთრებით როცა ისუნავენია ვიღაცა, მაგალითად მთავრობა ისუნავენია, აი პუტინი და რომელიღაცა ვთქვათ ბიძინა ივანიშვილი. ესენი ხო არ არიან ისუნავენები? ამიტომ ესენი რასაც აკეთებენ თლიანად პროვიდენციულ იმაში ზიან და გაგებაში არ არიან რას აკეთებენ. პუტინი გაგებაში არ არის რას აკეთებს რა. და როზე იმოს გამარჯვებას. არჯობია ამან მიიღოს ღმერთი და ყველაფერი დაალაგდება. გაგებაში არ არის ამერიკა რას აკეთებს და ევროპა. და საიტკენ მიდის ყველაფერი ანტიქრისტეს მოსასვლელად რა. და ილუზია შედის მოსახლეობაში რომ ახალ ადამიანს მოიგონებენ. აი და გაბწყინებული ლაპარაკობდა ის ქალი ბოხი ხმით რომ ამ ხელა ის არ ვარ ბიოტექნოლოგია ეს აო იმიტომ არის. აი ამის განვითარება ბჭყალებში ის ფინალი, რომელსაც ესქატოლოგიური ციგნი მოგვითხრობს, სამყაროს დაწვარო ქვია. აი ამის შედეგია. და ეგ პაპიროსებს თავი დაანებოს იმ ქალბატონ და ცოტა მიხედოს საქმეს რა. დაჯდება და ლაპარაკობენ ამ პოლდი ვითომ რამე ისმენდეს. აი როგორი ფემინისტური გადაცემები აქვს გრიგოლიას დააკვირდით. მოიწვია ხუთი ადამიანი და აქედან ერთია კაცი, რომელიც ხალს აგავს. დანარჩენი ქალები არიან გაკაცებული. აი რა არის ხლეს? მე თქალი საქმე რა აქ? რა პოლიტიკა, რა პუტინი და წადე რა შვილს მოეფერე ქმარსა უწექი. რაღაცა ქენი შედალოცილო, ეს რაღაცა მუსიკა დაუკარი მუსიკა. რა პოლიტიკაზე ლაპარაკობ? ნეტრამე გესმოდეს ხო? ისეც არის ცოტა ივანე მრისხანე რომელიც აუკუნია რა. აცა უცნაურია რა. რაღაცა საჩინელება გჭირს. მე უნდა გინახათ აღშფოთებული ინგა გრიგოლია. ესე იგი, საბურავს რო დაბერავთ მაგრად რა, ესე დაბერილი სახელო აქვს ამოყრილი რაღაც იმეები და სულ დაამახინჯდეს ქალი. ზის იქა ჟურნალისტი როგია და რა დღეში არის აი ლიდერობს აჰა ეს ფემინისტები ზე ფემინისტი ეს არა ზეკალა ეს არის ზეკალა ზეკაცები ხვებია ეს ზეკალა არის აი ეს ზეკალა რას ლაპარაკობდა იცი დღეს გავაცილეთ ჩვენი თანამშრომელი საზღვარგარეთ წავიდა იმიტომ რომ შენსავით ბევფულს არ აძლევენ მიკროფონი დააჭენდა სოფელ დააწანწალებ მაგ ჟურნალისტებს 100 ლარად და 200 ლარად გაიქცევა მასაცავა რო გაიქცა ახლა მე რა ჟურნალისტების ის არის მოთხოვნაა დასავლეთში? ის ისე უკან გამოიქცევა. არა ბიჭო მოხუცმეულის, კი როგორ არ გინდა. ამბიციით რო გავარდე, ეს ძალიან იციან, გარბიან. კაცო, როგარბიან, ისეც მითხარი. სად არიან და რა დღეში არიან? ესეც მითხარი, როგარბიან. და გაჩვენებ ნიუ-იორკში და ბრუკლინში რასაკეთებენ? იტყვიან გარბიან რა, გარბიან, არა ტოროლა კიდე რა. ესეც მოდასაყოლელი ხალხია. შვიდა საზღვარგარეთ გაიქცა. რა, გათხოვდა? გაბედნიერდა? საწავიდა ის მითხარი. უგზო უკლოდ? რა, მოქალაქე გახდება? როგორც წავიდა, ნახავს და შემოვა დედის გინებით. როგორც ინგა გრიგოლია წავიდა, ორი კვირა ვერ გაძლო ინგლისში. ეგ აგანაცხოვითო წავიდა. რატო ჩამოხეტი? სამსახურში ჩადეკი და მაგარ დაფინანსებას იღებს აი ამ ვისიც არის ეს ტელევიზია. აი ებრაელის არის. აი, არც ვიცი რომ იძახიან რამდენად არის სწორე, ხო? კეზერაშვილი როქვია ფორმულას კი ვიცი ეგ დაფინანსებს ტევე პირველის დაფინანსებელი შეიძლება ეგეც იყოს მე არ ვიცი არ მაინტერესებს მაგრამ ფაქტია რომ 300000 ლარს წელიწადში ქალი არიღებს და კოშკი სასახლე არ უდგას სად გაიქცევა ესა რა დღეში არის და რა ბოდიალობს და რა ქაქანებს და ო რა დღეში არის რა ანტირუსულში მიზის ვინ ეს საბჭოთა კამსამოლკა კამსამოლკა ეს ხო კამსამოლიცი იყო და კამსამოლკა. აი ეს ესეთი ხალხი რო ანტირუსულში ზის. აი ამას ვაკრიტიკებ. რუსი რამ შეაძიძღა მისი დედა, მისი мама, მისი ბებია.
რუსულ სივრცეში გაიზარდნენ და რამდენადაც უცი ომშიდაც მთელი ეშხებით დადეს თავი სტალინურ რუსული ქვეყნის აღორძინებისათვის. ეს ყველამ დაივიწყა. და თურმე ახლა რომ მოდიან, აი კაპიტალისტური იმიდან ეს არც იდეოლოგიით მოდის, რუსი მოდის და ტვინარეული. ტვინარეული მოდის, ქალი, ბავშვი, ახალგაზრდებია რო გადამხედე. მე არ შეიძლება მანდ არავინ ძალიან ბევრი 15000 გავიდა. გავიდა ამერიკის საელჩოს მეკითხეს იმას მე სარგებლობენ ამ მომენტებით და ინტეგრაციისთვის ეს აუცილებელია. ხო. და მან ვინც იქნება იმუშავებს ინტერნეტით იმუშავებს თუ ამერიკულ კომპანიებს ემსახურება რაღაცებს ადგილი მან დააგდა და ფულს აკეთებს და მაგ ფულს მან დახარჯავს. აბა თობით არავინ არ შემოსულა მან. თობიანი ხალხი რო დგას მან იმაზე ხმას არ იღებთ არავინ. აგერ თბილისიდან 40 კილომეტრზე. და ესე არ არის მეგობრებო რა, ნუ ავრცელებთ რა ამ ათეიზმს ნუ ავრცელებთ. მოდი რა ქრისტიანობა გავავრცელოთ და ქრისტიანობა შევაყვაროთ ამებს. ნუ თუ ასეთი ძნელია ხალხნო ესა და დამიწერენ ხოლმე კომენტარს იქა რომ ჩანაწერს ვერ მოუსმენ და ვერ წვევათ ტვენი და გიხარია რომ შეიერთა პუტინი აა რუსები გახარებს კაცი იძახის ეს არ ქრისტიანო და გაგებაში არ არის ქრისტემინიყო სწორედ ქრისტიანულად მსჯელობდა ქრისტიანობა არის სწორედ ის რომ სიძულვილი არ ქონდეს არც ერთი ადამიანის და ერის ეს არის ქრისტიანობა არც რუსის სიძულვილი ქონდეს არც ხომეხის არც აი ამას ვლაპარაკობთ ჩვენ და პირველ რიგში ჩვენი თავიდან სიძულვილი ამოღებული. მადლობა ღმერთს, რომ სიძულვილი ამოიღო. არ დამიჭერია ჩემი თავი არც ერთი ადამიანის სიძულვილში. არ დამიჭერია რა. ეს საშინელება მე დამღობავს ესა. ხო, ისეთ მომენტშიც არ ჩავარდინვარ ეხლა რომ მაგალითად რუსმა გადმომაგნოს მირტყას და მე რე თუ მეკრე მანეტა სიძულვილი. არა, ქრისტიანი თუ არ მეკრე მანეტა, ხო ვიცი ღმერთმა დაუშვა ეგა. ღმერთმა დაუშვა. აი რატო არ ქონდა სტეფანეს სიძულვილი? რატო არ ქონდა იოანე ნათლისმცემლის სიძულვილი? ქრისტეს სიძულვილი რატო არ ქონდა ხალხისა? იმიტომ რომ იცოდა რომ ღმერთმა დაუშვა და შენ იმის საქმეს აკეთებ და არ იცი მე რე გამოჩდება. ხო, და ვინიც ის რამდენი მობრუნდა სტეფანეს ჩაქოლვას რო ესწრებოდა პავლე, ვინიც ის როგორი აზრებით მიდიოდა იქა და მე რო შეხვდა ღმერთი მთლიანად მობრუნდა და მე ახლა იგივე დაიმეორა მაგან. ხო, იგივე ხვედრი როგორც სტეფანეს ცემდნენ, ურტყავდნენ, რა ვიცი, მკვდარიც იყო გააცოცხლა ღმერთმა. არ მოშორებია ჭირი და დევნა და ბოლოს რომში თავის მოკვეთა. მაგრამ არანაირი სიძულვილით ის არ გადასულა იმ ქვეყნად. აი ეს უნდა ვიცოდეთ ქრისტიანობიდან და რა ის საზვერეები და ჯვართამაღლებას და იმას გილოცავ, ამას გილოცავ. ეს არაფრის მომცემი არ არის. ცოფიანი ერი გახდა საქართველო, ქართველი ცოფიანი გახდა. ცოფიანი. თან შიშარა. კემაინ სიძულვილი თუ გაქვს ვაშკაცი მაინც იყავი. ლაჩაკი და სიძულვილი დაგუპავს შენ. ერთი მაინც ვერაფერს ვერ გააკეთებ. ლაჩარი ხარ სხვა დაგიპყრობს. სიძულვილში კიდე სული გაგძვრება. რიზი გაკეთებელია ქართველი რა. დღევანდელი ქართველი ეს არის ერთი საცოდავი ინფანტილი, აი ღმერთის თვალინა რო უყურებ ხელი თავზე გადასმა გინდა ერის ეს. ბუთეშვილები რო უყურს დედას, დამბლადაცემული, ბრიყვი, რაც უფრო მეტად ავანტყოფია უფრო მეტი ტკივილი აქვს დედას და უფრო მეტი ის აქვს რა. გრძნობებს აფრქვევს ამაზე. აა, ესე იქნება ღმერთი ჩვენი გამოთაყვანებული ერის მიმართ. ეს უნდა დავინახოთ ღმერთი როგორ ეფერება ქართველებს, იმიტომ რომ დამბლადაცემულია. და ბოლომდე გინდათ დამბლადაცემული ვიყოთ, კაცო. მკურნალე მივიღოთ. და წამომიმართებით ველზე. სხვა საშველი ქართველს ნამდვილად არ აქვს. აი, აგინეთ ამდენიც გინდათ რუსებს. აგინეთ და მე კი ვიცი რომ ეს სიძულვილი თუ გაძლიერდება, მოხდება ის, რაც მოხდებოდა. ინგა გრიგოლია კიდე ფული დაგროვილი აქვს, სახსაც გაყიდეს და ეს აითესება ლონდონში. ეს ვიგინდა რა ეგა. იქიდან დაიწყებს მე რუსების გინებას. კოლექტიური ინგა გრიგოლი, ეგენი სულ ყველა წავლენ. მან დარჩება აი საცოდავი და მე ისღა დარჩენია რომ რუსებს შეუძროს უკან და ეხვეწოს და ემუდაროს. აბა მიატოვებენ როგორც ჯორდანიამ მიატოვა. მაშინ დელიკა ბოლშევიკებს დაუტოვა თვითონ მოტეხა სიმდედა და აითესა. გამსახურდიან რომ მოტეხა ბანკიდან ყველაფერი და მთელი ხალხის დანატოვარი ანაბრები რომ შეიტყაპუნა და ნოლზე დაგტოვა ჩვენს. პირადად მე დამტოვა ნოლზე. მაგაზე კი არ ვბრაზობ. მერთმა შეარგოს ჯანდაბას. ფაქტს გეუნებით. ერთხელ კაცს გავარიყდება, გავარიყდა შევიტანე, ის რაღაცა იცოლება. მოგვატყუეს ფული იცოლება, მოტეხეს ისა თვითონ გამოცვალეს და ჩვენ ხვიშტი. ნოლზე დამსვეს. ხო, მაგრამ ჩვენ სიცილით შევხვდით მე, мама, ყველა ამას რა ასუნა ველოდეთ ამ დამპალი ქვეყნიდან რა. ესე იგი, რაც
რუსებმა იმას აქონეს დაგვაკლეს, აი გამსახურდიას რეჟიმა გამიკეთა ეგა. ხო, თვითონ სასწრაფოდ გამოცვალეს ყველაფერი, ფულებიც ყველაფერი და კოლაფსს დახვდნენ, მთელი დოლარი მიითვისეს და დღესაც ეს ხალხი არის მილიონერები. ქოცნაცური კომკავშირლები და ესე ნაბიჭორები შევარდნაძის და ბრეჟნევის და იმის ნაბიჭორები და ერთ-ერთი ნაბიჭვარი ქალი ინგა გრიგოლიაც აი როიცოდეთ. მე აი ბიზინა ზახილი და არა ეს ღმერთმა ინება ასე რა ქვა ვერ გადააგდებთ ამას გამორიცხულია. ამის გადაგდება გამორიცხულია რა. ხო, იმიტომ რომ მაგასთან არის მიებემი ბიზნესმენები. ყველა ბიზნესმენები მაგათ დღეს კიდე ფული ხდება ყველაფერი. ეს მილიარდელი რო შემოიყვანეს რუსებმა მან თავისი გამართლება აქვს ამას ესე არ არის. ყველა დააპურა ამან და ეს დააპურებული ხალხი ხმას აძლევს და თუ 100%-იანი დიდ უმრავლესობით არ ხდება, რომ დანაკლისი რო ქონდა ამ არჩევნებზე, შეუსო აგერ ქოცებმა და პატრიოტთა ალიანსი და ვიღაცა ნაცებმა და ვიღაცებმა შეუსეს და გააპარავეს და არიან და ჟუჟუნობენ და კუკუნობენ 2 წელი გავიდა. აი დღეს უახლო ეს ერთ კვირაში გავა 2 წელი. რაც ვითომ ალბებული არალეგიტიმური პარლამენტი დააკანონეს ამებმა. ერთი წელიც კიდე გავა ასე ჟუჟუნ კუკუნში. მე 2024 წლის ოქტომბერში ხო თურმე ნუიკითხავდა რუსებიც ხმას მისცემენ მაგას და თურქები ჯერ ადრე იყო და ვითომ თურქები აძლევდნენ სააკაშოს. ეს ხო ყველაფერის ყაპრებია რა. ხო გაგა ეს ციფრებიც გაბერილი. 40000 თურქი გახდა მოქალაქე. ჩვენ არ ვიცით ეგ არიძახიან მაგას და თუ გახდა ეხლა ეს შემოვიდნენ ახლა ეკონომიკას შემოყვნენ და ახლა იმისი შაურმა გინდათ, იმისი პამიდორი გინდათ, კატრენით და მოქალაქეც აღარ გახდა ეს თურქი. რუსკაი არაფერი არ შემოუტანია ენერგო იმის გარდა და პურის გარდა. თუმცა აი ესეც იმსახურებს მოქალაქე გახდეს და რაღაც ამებმა იმუშაონ. რაღაც აქ ფაბრიკა, ქარხანა იქნებ რუსების მეშვეობით შემოვიდეს. ესენი არ თაკილობენ მუშაობას არც ერთ იმაზე. ქართველი ყველაფერს თაკილობს. ყველა ფილოსოფოსია, ყველა ის არის პოლიტიკოსი და ყველა ჟურნალისტი არის მანდა და მღვდელია კიდე ყველა. ყველა მღვდელია უკვე. მართლმადიდებელი მონაზონია ყველა, ზოგი ბერია, დაუსრებელი, დასრებული თქვი. ეს არის ჩვენი ჭირი. ხოდა კიდე როგორა ცხოვრობს ქვეყანა გაოცებული ვარ ამა. ეს ღმერთის წყალობაა რა. მიუხედავად იმისა, ესეთი ქაოსი არის, როგორც მსაჯულების პერიოდი არის 4 წლიანი და ღმერთი პროვიდენციულად მაინც წყალობელი არის. როგორც ნომინალურად თავის სახელის მხსენებელი არის და კიდე გაწელა დროში და არ დაგვატეხა უბედურება. თავისუფლად შეიძლება ერთი რაკეტა უნდა თბილისს და მეტროს მაინც სუჩა აქცევს რა. იმ ხელაზეა მეტრო გათხრილი. გამოირეგვება ხალხი. ის ენტროპიის უნივერსალური კანონის თანახმად მარადეული არაფერი არ არის და განახლებას თუ ექვემდებარება მეტრო და თუ შეჩერდა განახლება ამისი, რესტავრირება, ერთვენე დღეს ძალიან ბევრი ხალხი მაგ მიწაში ჩარჩება. ჩაიქცევა ყველაფერი. რამდენ ხანს იქნება ეს? ერთი მიწიზურაა საჭირო და დამთავრდება გამბარ. აუცილებლად ეგ მოხდება. რომელი თაობა იქნება უბედური ეს მე არ ვიცი. ახლა კი ღმერთ მაგვარიდოს, იმიტომ რომ გამუდმებლად ამაზე ლაპარაკობდა თუ თაობაში გაგრძელდება ამის ქრისტიანული ხარების გავრცელება ღმერთი მწყალობელი არ იცოდეთ გლობალურ კატასტროფას მაგ ტერიტორიაზე აგვარიდებს და პატარ-პატარა ჩქმეტები საჭიროა რომ აა ჩემკენ მოიხედე ჩემკენ მოიხედე ღმერთი გეუბნება შენ მაინც ამერიკისკენ იხედები აა რუსეთისკენ იხედები მეორე ნაწილს ჩემკენ მოიხედეთ არა იხედებიან ან რუსეთისკენ ან ამერიკისკენ